ქრისტე არის ღმერთი, რომელიც თვითონ მოვიდა და შეეწირა ჩვენთვის. ესენი არიან იმ რელიგიის წარმომადგენლები, რომლებიც მსხვერპლს წირავენ იქით, წარმართულ განცდაში არიან. რომელ დღეს აქ მე და ეს კაცი უნდა ვიყოთ მარტო? რატომ არ არის სასულიერო? იმიტომ რომ კრემლის დამქაშები არიან. კრემლის იქით კომუნისტური პარტია. კრემლის იქით არ არსებობს მაგენისთვის ღმერთი. კრემლი იეთყვის, ესენი ასრულებენ. მარტო პარლამენტი. ამას ახლა შენ ერთს უნდა უკეთებდე. ამას შენ ერთს უნდა უკეთებდე ახლა. აი აქ გახართ მაინც იმის მიუხედავად რომ რამდენჯერმე გამოიყენეს უკვე. მე რა? საწევიდე აბა, საწევიდე. და არ მიდიან. აი რას აღწევს ამით ხელისუფლება, რის მიღწევას ცდილობს და რას იღებს სინამდვილეში? გაშინებს, გაშინებს. გაშინებს და გიმონებს და გეუბნება რომ ეს შემიძლია და თუ კი რამეს გააკეთებ კიდევ არ ეს ვიზამო. და იზამე. ეს ტობახიძე ამბობდა რომ აი ქრისტეს მაგინებლები და ეკლესიის მაგინებლები არიან და ის ხალხიო ვინც დგას ხარუსთავაზე და ვინც ამ კანონს აპროტესტებს. დრაშვაშია ქრისტეს მაგინებელი. ჩვენ ქრისტეს მაგინობლობისთვის ვართ ახ აქ თუ ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისთვის. ჩვენ ვალდებული ვართ ყველა რომ აქ ვიყოთ, ყველა ვალდებული. ესეთი პროპაგანდა აქვს ანუ ხელისუფლებას. მე რომ აქ პროპაგანდა არის კრემლისგან. კრემლისგან. არა პირებს დაშვას. არა. თუ დამშლიან აღარ ვარ ბატონო. გაფრთხილება იყო ყველაზე. გაფრთხილება იყო, გავაფრთხი ასველი ვართ ლა. ცრემლი მადინეს და მეტი ახლა რა უნდა გამარჯვე? თუ მოკლავენ, მოკლავენ და აი ხალხო. ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის თავისუფლება, არა რუსულ კანონს. არა რუსულ მოძღვრებებს. არა რუსულ არა კრემლის თანამშრომლობას და მაუზელოვის ყარაულობას.